Shinagan sakmeta saministrom, ertit viscin gaxneli egrecodebuli jihadis videoebis sakmis detalebi dres gamartul briefingze tsarmoadgina. Utsrebis ganxadebit dadgenelia danashaulis chamdeni piri. Igi 1999 cels dabadebuli Kirgizetis mokhalakhia. Video masala, romelis gamoqenebulia mukhari shemtsveli video rgolis chesaknelat mopoebulia tavisopali tsudomis internet sirtseshi. Rgolis sheknelia am video masalis damontazhebis shedegad da mis dasamzadobat avtors ar dashchirobia romelime kartuli telekompaniis video arkivtan ushualo an fizikuri tsudoma. Meore. Danashauli chadenelia abkhazetis okupirebuli territoriidan. Shinagan sankmeta saministros tsunobit Samar Chokutaevma kvalis arevis miznit gamoiqena kartuli mobiluri operatorebis internet modemi. Chokutaevma am modemebit Malayziashi tsinastar momzadebuli serveris dashifruli khazit shiagtsia Tbilisshi ori svadasva kerdzo kompaniis internet kselshi. Kvalis arevis miznit imgvarat atirta mukhari shemtsveli video rgoli aghnishnum ofisebshi gantavsebul routerebis gamoqenebit rom shekhnilipo shtabechtileba titkos danashauli am ofisebis mimdebare territoriaze ikna chadenili. Informațiuli tehnologiebis specialisti Gheorghi Machitadze im sheusabamobebze amakhvilebs quradghebas ratsman jihadis videoebis gamoziebashi nakha. Machitadzis tkmit gaugebaria rogor aghmochta braldebulis khelshi kartuli internet modemebi, rashi daqirda malayziur servertan dakavshireba, rotsa gatsilebit martivi sashoalebebit sheezlo kvalis areva. Საერთოდ გაუგებარია რა საჭიროა ამ ყველაფრისთვის USB მოდემები მალაიზიაში სერვერ მითუმეტეს თუ ჩვენთან რიგ მობილურ ოპერატორებთან ასეთი მოწყობილობის ასაღებად საჭიროა პირადობის მოწყობა შესაბამისად ან ვიღაც მოკავშირე უნდა ყავდეს ან რაღაც ძალების მიერ უნდა მოხდარიყო ამ მოწყობილობების შეძენა და ეს ყველაფერი ძალიან უაზრო ხდება ან თუ არსებობს პიროვნება რომელიც საქართველოში ეხმარება ბრალდებულს მაშინ ძალიან მარტივად ამ პიროვნებას შეეძლო რომელიმე საჯარო Wi-Fi XL გამოეყენებია და არც კვალის არევა დასჭირდებოდა ამისთვის პირდაპირ იქნებოდა შეუძლებელი მისი პოვნა. 24 წლის სამარ ჩოკუტაევი, რომელსაც გამოძიება ჯიჰადის ვიდეოების დამზადებასა და გავრცელებაში ადანაშაულებს რეალური პიროვნება. იგი ბოლო დრომდე სოხუმში ცხოვრობდა და გასული წლის აპრილიდან დეკემბრამდე მობილური კავშირგაბმულობის კომპანია აკვაფონში ქსელის ინჟინრად მუშაობდა. ტაბულა აფხაზ ჟურნალისტ ახრას მირს ესაუბრა, რომელიც ჩოკუტაევს პირადად იცნობს. Ის არტოვებდა არა თუ ჯიჰადისტის შტაბეჭდილებას, საერთოდ რაიმე სახის მორწმუნესაც არ გავდა. Მას რუსი მეუღლე ჰყავდა, ჩუმი ბიჭი იყო, დედიკოს ბიჭს ჰგავდა. Თუ ეს მისი გაკეთებულია, აწი აღარაფერი გამიკვირდება ცხოვრებაში. Როგორც მისი კოლეგები ამბობენ, ის საკმაოდ კვალიფიციური იყო, მაგრამ მისი პროფილი ქსელური ტექნოლოგიებია. Ის, რაზეც თქვენი შინაგან საქმეთა სამინისტრო საუბრობს, სერვერული ტექნოლოგიების ძალიან კარგად ცოდნას მოითხოვს. Ამაში კი ის ძლიერი არ იყო. Hackerobistvis mas sakmarisi kvalifikatsia ar gaachnda. Chokutaevis kvalifikatsias echkvesh Tbilisshi saqeneben. Am პიროვნების ყველა მონაცემ პრინციპში მისი კვალიფიკაციის დასადგენად ინტერნეტში ადგილად ხელმისაწვდომია და იქიდან შეგვიძლია დავასკვნოთ რომ მისი სპეციალიზაცია საკმაოდ ვიწრო არის და არ ცდება უბრალოდ მობილურ ოპერატორებში შიდა ქსელის აწყობის კვალიფიცირება. Chokutaevi წარმოშობით ბიშკეკიდანა, იგი ყირგიზეთის ტექნიკურ უნივერსიტეტში სწავლობდა, მუშაობდა საინფორმაციო ტექნოლოგიების ცენტრში და კომპანია Nurtelecom-ში. Ტრენერად მონაწილეობდა პროგრამაში IT სპეციალისტებისთვის ცენტრალური აზიიდან. Იგი აფხაზეთში ყირგიზეთიდან 2012 წლის დასაწყისში ჩავიდა. Შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, მათ ჯიჰადის ვიდეოების ამბავი ერთი თვის წინ გახსნეს, თუმცა თბილისის საქალაქო სასამართლოში საქმე საიდუმლო საქმის წარმოების გრიფით ერთი კვირის წინ შევიდა. Bulski წინასწარი პატიმრობა 25 სექტემბერს შეუფარდეს. Ეგრეთ წოდებული ჯიჰადის მუქარის ვიდეოები YouTube-ზე 2013 წლის 6 ივნისს გავრცელდა. ვიდეო რგოლი ავღანეთის მისიაში მონაწილე ქართველი სამხედროების მიმართ მუქარას შეიცავდა.